2021 წელი ნანი ბრეგვაძის საიუბილეო წელია, განსაკუთრებული მომღერალი და სცენის დედოფლად აღიარებული ნანი ბრეგვაძე 85 წლის ხდება. Საკუთარი იუბილეზე წინანდლის მამულში სოლო კონცერტს გამართავს ლიზა ციციშვილი. Გვიერთდება წინანდლიდან ლიზა, რა ელოდება მსმენელს? Ძიმე ამბების შემდეგ არ შეიძლება ყურადღების გარეშე დავტოვოთ ნანი ბრეგვაძის საიუბილეო თარიღი. 2021 წელი მისი საიუბილეო წელია. Თუ აქამდე ნანი ბრეგვაძე ასაკს ბოლო წლებში მალავდა, მან ღია თქვა, რომ 85 წლის ხდება და საკუთარ მსმენელთან გაატარებს საკუთარ დაბადების დღეს. ის ხვალ არის, სოლო კონცერტი იქნება გამორჩეული და უჩვეულო იმითაც, რომ თუ ჩვენ ნანი ბრეგვაძეს ბოლო წლები ხედავდით სცენაზე ეკა მამალა ძესთან და ნატალია ქუთათელაძესთან ერთად, ის წინანდლის მამულში ხვალ იმღერებს მარტო და აკომპანიმენტს გაუწევს ნიკოლოზ რაჭველი. Პროგრამა იქნება ისეთი, როგორიც არის ხოლმე ნანი ბრეგვაძის შემოქმედების, ასე ვთქვათ, თვალის გადავლება და შეასრულებს იმ სიმღერებს, რომელიც 50-იანი წლებიდან იწერებოდა სწორედ უმეტესობა ამ სიმღერებისა მისთვის. ნანი ბრეგვაძე ცხადია ღელავს, მან გაიარა პირველი რეპეტიცია დღეს წინანდალში და სულ ცოტა დრო რჩება მის კონცერტამდე, რომელიც ხვალ გამართება მის უშუალოდ დაბადების დღეს. Მე და ნიკა, მე მე ნიკა რაჭველი, სვემანიშვილი დავით, პირველად გამოვდივართ თქვენ წინაშე, აი ეს ტიტულები ვართ მე და ნიკა. Fortepianoზე. Მარტო ფორტეპიანოსთან. Და აი ძალიან მინდოდა ეს გამეკეთებია და ავირჩიეს სწორედ დღევანდელი დღე. წინანდალი დიდი ორკესტრი ძალიან მიყვარს მასთან სიმღერა, მაგრამ გავიხსენო მინდა ის დრო, როდესაც მე და ეგონ გილიაშვილთან ერთად გამოვდიოდი და ვავსებდით ისე დიდ დარბაზებს. ნანი ბრეგვაძე ხვალ იმღერებს იმ სტუმრებისთვის და იმ სმენელისთვის, ვისთვისაც მღეროდა მთელი ამ წლების განმავლობაში და ვინც ჩუქნიდა ყველაზე მეტ აპლოდისმენტებს. ელოდება საინტერესო სტუმრებს. Მე მაქვს მოლოდინი, რომ აქ ძალიან საინტერესოდ განვითარდება მოვლენები, როგორც გითხარით, ის ღელავს, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, რომ 2021 წელი არის მისი საიუბილეო წელი. ეს იქნება ერთგვარი ციკლი კონცერტებისა, თუ ცხადია პანდემიური მძიმე ვითარება მისცემს მომღერალს ამის შესაძლებლობას. ის კონცერტებს გამართავს როგორც წინანდალში ხვალ, ასევე ქალაქ ბათუმში და ბოლოს დასკვნით ასევე სოლო კონცერტს გამართავს თბილისის საკონცერტო დარბაზში. ჩვენ კი ვრჩებით წინანდალში და მოვლენათა განვითარებით, როგორ განვითარდება მოვლენები ამ კონცერტზე, გაჩვენებთ სხვადასხვა გამოშვებებში და დასკვნით რეპორტაჟს შემოგთავაზებთ დროებაში.